დაუგრუზდავთ რა. არ ჭერავს ამ. აა ნორმალნა. ამიტომ ჯერი ვარ. კიდე მაგალითი. აუ კიკნას მაგარი ყლეტიპი შეტენეს რა. მარცხნივ. რატო ბიჭო? აუ კარგად იყო შენ ძმობას პიცა. დავესემ თავი დაანებეთ ბიჭო. დაბალი პასით ვითამაშოთ, დაბალი. აუ ბიჭო დაწყნარდით ბიჭო, მილნერმა ვერ გაქაჩა თორე ფაბრეგასი მაგ გაჭიმავდა იმენა. ბიჭო შენი ხალხი მაღალი პასით ვაკეთებოდა. კი, მაგრამ გააჩნია სად? ცენტრში იმენა არ გადის, იმენა არ გადის. კაი ხარ ალექს, კაი ბიჭო. ა მორენო არის კომპიუტერი, არავის არ აუღია რა ვიცი. არა, არა. არც უნდა მცველი არის. მოკლა, მოკლა. ეჭველი ვიღაცა. აი ეს მცველი ვინ არის? აუყენეთ. მორენო არის და არ არის კომპიუტერი ეგ მორენო. ბიჭო, დაკლება. ვაწვევით, წყობას ვინც აყენებს პერსონალურად მიეცით. პერსონალურ მიეცით და ოთხკუთხედს ნუ ვიხმართ. წყობას ვინც აყენებს დაასტარტეთ. ველები აიყვანენ ხე, მაგრამ ხუთ ხურელას თან. პერსონალური მიეცით. ალო. არა, მადახად კუთხურები მილნერზე დააყენე. რა სახო. რა ვატყულა ვირბინე. აა იკარგება ეს პასი ყველა ვარიანტში. ამ პასზე ვიძახი რა, ახლა რო გაგვიკეთეს. გამშვიდეთ ბიჭო, მუქი ვერ აქვს. კაი ხარ ალექს, კაი. კაი, ცოტა უკან ნახევარმცველები უკან დაიწიეთ ცოტა. ჩამოვდივარ, ბრატ, ჩამოვდივარ, ვეხმარები. ალექს იგუანთან ადი, ალექს. აუ, იქ ბოლოში ვაფშე ცარიელშია ტიპი. ის იყოს კაც. აქ. ჰა. ადნოკასანი და ჭედავს მაი გათვალე. ახ, შენი დედა შევეცინე, აი, წავიდა. არა. მართალი ხარ. მაღალი სამკუთხედი. ზემოთ რა კარგად ესე ჩაუგდე რა. რამო მართალს იძახი და აგვიანა პასი. პასი აგვიანებს. ბოზოშ, აუ, კარგი. შენი დედა შევეცი სად ამას. შევეცი რა გაწელილად თქვა. რა ქენით იცი, პასს ცოტათი აგვიანებ წამში და ცოტა ადრე მიეცით. თორე დავაი, ხო, აგვიანებს. აგართმევს ფეხბურთს იქ. დაყოლა. დაყოლა, პა პა. გამოუშვი. აა შენი დედა შევეცი. მარტო ოთხი კაცი შიტენით. აა მაგის დრო სად ქონდა ბიჭო? თუ ეგრეა, კაროჩე ისეთი მხრიდან თუ აა დამიგდო. აი ხო. კარგი იყო არ ბიჭო ცოტა ვაგორავოთ როგორმე რა. მოდი, მოდი, მოდი. ასე გავაგოროთ ცოტა რა, შევხედოთ ყველა ვართ ნორმალური მოთამაშე, პანიკის გარეშე ამხანაგურია. ცარიელში მივცეთ პასები და გავეხსნათ რა, ვირბინოთ ცოტა. ალექს ადი ზემოთ. ბოლოში იგუაინზე. აი, მე კაია. მალადეც. კაი ხარ, კაი ხარ, ვინც იყო, კაი იყო. დავაი. ნე, ცარიელი დეინახე და ისე. კაია, კაი. ა უცებ გამიგდე წინ, წინ. აა. ტიკი-ტაკა გავუშვით თუ შეძლებთ, აბა. მაგას ვიძახი, მოვსინჯოთ რა. ეგ არის რა. კომბინაცია. აა, დავაი, დავაი. დარტყა, ახ, პლიასა, ჩაკიდა, ჩაკიდა, ჩაკიდა. და მაგა. რა შვებით ბიჭო, რას გამაგებიეთ რა. ბიჭო, ბოლო მთელი გუნდი რო წინა მაქვს მატავი რა თქმა უნდა რა. ხუთი კაცი ვიყავით საჯარიმოში. ოპ. ან და არ შეიძლება დაკარგო. აი, ო! კომპიუტერი რას ხუმარ? ჩააწოდა. გოლი. აი, ეხლა არ მოგწონთ სააკაშვილი, ხო? ბიჭო, იქანე არ შეიძლება ძმა მატავი. ეს რა ვეჩი იყო ახლა ერთი არ მატავოდი ბიჭო, პროსტა გასასწორებელი მინდა რომ წესი კაია, კაი, ეგრე. დამიტოვა? ახ, ბლია და რა ცალა. ადი ალიქ ზემოთ. დავაი. უკან დამიტოვა, წავიდა. აი, ხო ხედავ, გავშალოთ თამაში, სამი კაცი ვიჩითებოდით, რომ დაგეტოვებია უკან. ხვდები რას ვიძახი? აი. არ ჩემი მეცა. ნახეთ ცენტრში როგორ მოუგუდეთ? გამოუშვი. კაი ხარ. აა, ჩააწოდა. ჩაკეტილი მაქვს. ძალიან ფლანგზე გაიტანე, ძალიან. ჩაკეტილი მაქვს. კაი. კუთხურებზე დამელოდეთ. გასრელი გაუშვი რა. იგივე გარეთ ვაწვდი. ვახო, ვახო, არ აი კიკნა რო არ ვაწვდი. ორი კაცი წავიდა პატარები უკან. ბიჭებო, დაცვა. ბიჭო დაცვაში არა მანე პატარები. უკან გამოდით ცოტა. წავიდნენ. არიან იმ წუთში. დარტყა. კარგია, ვსიო უკან, უკან. პატარები უკან ჩადით ბიჭო, მაგას რა თუნდა ლაპარაკი გამაგებიეთ ერთი რა. კიკნა შენ მასე დროს უკან. ვინაა კიდე დაბლები? მე პატარა შენ ხო მინერით ხარ ბიჭო, მე გადავევიდე. მე ვაწვდიდი, მე კაიფები მართლა? კუთხურს მე ვაწვდიდი და რანაირად ჩავ. მე მეუბნებოდი მანდ იდექიო და როგორ გაჩავიდე, დამაბნიე ძალიან. აუ ჩემ. კაია, კაი, ბოლო-ბოლო იუვენტუსს ვუგებთ. ბიჭო, აი ბოლო 10 წუთი ვაგორავეთ, ვაგორავოთ რა. დაბალს მივეჩვიო. გეყოლება საგორავად. არიან? და ვიღაცა გასულია იმიდან რა ქვია. Discord-იდან თუ რა? ლუკა. ვახო ბურთს აგორაებ, მაგრამ რო ჭედავს, ძნელია რა. ბიჭო, ე ახლა ის შეტევა მე რო წაღან ხიპიში ავტეხე. არ მიჭედა. დამიტოვე უკან რო გთხოვ, ორი იხსნებით მერე წინ დამიტოვე რატო ტენი წინ ერთს ორ მცველთან. სამი დავრჩეთ არ ჯობია სამთან? ბაზარი არა. აი ისევ დამიბრუნა. ბევრია. მუხბლედ. ოპა, ოპა, ჩამოდით უკან. ჩამოდით, ჩამოდით უკან, ჩამოდით. კარგია, მოუგო თავი, ბიჭო. აუ რა შეება ბიჭო რას. დავაი, კონტრაზე დავიჭირე. იქ. აბა რა. გეხმარები უკან, უკან გეხმარები შეგიძლია ქუსლით, ნახე, შენი დედა შევეცი, ახლა აგვიანებს მართალი ხარ და წინასწარვე ვიცოდი რა უნდა მექნა და არ გააკეთა რამო რა. მაგიტომ ვამბობ, წინასწარ უნდა გააკეთო პასი. ბიჭო, გავაკეთე იმენა როგორც კი დამიტოვა სამკუთხედს მივაჯექი და არ ქნა შენ ძმა. არ მოგცა კარგად. მოდი აგერ შენ. აუ, კინგი გააგდო. ოფსე. ლევანი გააგდო, ე. ნო, ვიცი, აფსაიდ. ალექს მარტო დარჩია. გაღევი ამას, შეყევი მას, კაი. კაროჩე, ისე მივეჩვიე იმ კაპიტნობის დროს, ლაპარაკს ტვინს ვყნავ უკვე მე მგონი, მაგრამ არ გაიგობ სხვანაირად ბიჭებო. არ ვილაპარაკო უნდა რომ იცი სიწყნარეა. კარგი პასი მისცა. შეყვა მასე. არ დატოვო მარტო. მას. კარგია, კარგი ხარ. ბიჭებო, გესმით ჩემი ხმა? კი. გამაგდო ბიჭო, ინტერნეტი გაითიშა უცბადო. მამის დედა შე. აქეთ კრაი ბოლოში გვალით ჩააწოდე ბოლოში, გვალი. გვალით ძმა, გვალი. დავაი შეაგდე. აბა რა. მარტო დამტოვე მე. იქ ნახე ლაშამ გვალით ბოლომდე რო შეგევსო, აქეთ ძალასთან მიდის და გვალით ბოლომდე რო შეევსო, ვერც ერთი ვერ დაეწეოდა მაგ არა, იქეთ ძალი იყო ბოლოში აუცილებლად. ერორით შენი სადარა აბა. აქეთ ვათვევ. გეხმარებით ორი კაცი ვარ. კარგია. ბიჭი. აგენს ვათრევ სიმო დაუყურე ბორში. კი. გამართლა ამ ტაქტიკამ, ამ სტილით თამაშმა იტოგში რა. რა იქ ნახევარმცველები დაცვაში თამაშობენ და წინაც რა. ნო, აბა რა, მასეა რა. აა ცოტა აკონტროლეთ აფსაიდი, აკონტროლეთ. ლაშა იქნება, აი არ დამამიხედია, მაგრამ ლაშაა უეჭველები. მენაქადა ჩე. ა უკან, უკან. არ ქნა, ბლია. არ შობა ბიჭო, ორ მე შენზე გავუჭერდე, მეც იგივე გამიკეთა. არა, უხდე. ეგრევე მოსული არ იყო სამკუთხედზე დავაჭირე წინასწარ. აა, კაი ხარ, კაი საკეთებდი. ეს ვინაა ფუმურ რაღაცა რო აქვს? ლაშაა რა. ახ შენა ბიჭვარო შენ. აა, ბლია. კარგია, კარგი, ჩავედით უკან. აუ მილნერი რა კაცი ყოფილა რა, რას დაარბის იმენა არ იღლება. რა რა. ო. ეს გამოვიღეთ, გამოვა? აცილა? კი. აუ ლაპუმები არიან. უფრო ფუტბალისტმა გაუმაზა ვიდრე მან გამაზა. ახ შენა ბიჭო შენ. კარგია. გაყოლა ეგრევე. კაი ბიჭი. აქეთ, კაი ბიჭი, კაი დაასრულე. ახ არ მიუცდა, დაიღალა ეს. დაიღალა, თორე მაგი ყოფილიყო. დაღლილ დაქანცული იმენა რა. იმენა წამი დამაკლდა სიმო ექინა ბიჭი. მილნერი რაც ცხოველია კიდე დარბის ბიჭო მაგრად სიმო. ბიჭო არ გადავიდა ამის დედა ვატე. არა, კომპიუტერს. აუ, საწავიდა ბურთი. ა, დავაი, ეგრევე. ეგრევე. მარჯვნივ, მარჯვნივ. არა, არა, არა. მარჯვნივ გამოიხედეთ, ბიჭო, მარჯვნივ მარტო ვარ. ვაფშე მარტო ვარ, მარჯვნივ დაყიდე. აი ბიჭი. აუ, შენი სად წავიდა? იმაზე მიცა ბურთი პასი და იმიტომ მეორეზე. ძმა, სამკუთხედით ვერ მართავ. ბიჭო და არა და ძმაო. ა? გავაკონტროლებდი. აა, ჩემთან წამოსულიყო ძალიან მარტო ვიყავ. მოდი, მოდი ვახო. ამოუშვი? აქეთ ჩავაგდებდი. თავზე ზეპებდით. აუ ნახე რა მიქნა მაგ ნაბოზარმა. ბიჭო ვახო შენი კაცი რას დარბის 90 იმენა ცხენია 90 წუთი ტიპი არ გაჩერებული.